ეს პრიორიტეტია მე გიორგი გასვიანი ვარ საღამო მშვიდობისა მეორე წელია დავამიდის რუსთავიორი საქმეზე უზენა ესმა სასამართლომ გადაწყვეტილება დღეს უნდა მიიღოს სასამართლოს წინ ახლაც აქცია იმართება რომლის მთავარი სლოგანია სიტყვის თავისუფლების დაცვა რას ელოდება ოპოზიცია და რას ელოდება ხელისუფლება უზენა ეს სასამართლოსგან რა იქნება ფინალი რუსთავიორი საქმეზე და როგორი იქნება მომავალში მედიისადმი ხელისუფლების დამოკიდებულება საქართველოში ემუქრება თუ არა საფრთხე თავისუფალ მედიას მაშინ როდესაც დავა ოფიციალურად ერთზონ ფლობელებს შორის მიდის არის თუ არა ამის უკან პოლიტიკური გადაწყვეტილებები დღეს ამ თემაზე ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან პოლიტიკოსები გაერთიანებული დემოკრატებიდან ნინო ბურჯანაძე ნაციონალური მოძრაობიდან ლევან ბეჟაშვილი და ქართული ოცნებიდან ნუკრი ქანთარია გადაცემას კი ნინო ბურჯანაძე გახსნის მოგესალმებით მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში ქალბატონო ნინო საღამოშვიდობისა დღეს ვერ მოკარით თვალი რუსთავიორის აქციაზე კონკრეტულად თქვენ რა მოლოდინი გაქვთ როგორ ელოდებით პროცესების განვითარებას იმ შემთხვევაში თუ სასამართლო მიიღებს საბოლოო გადაწყვეტილებას და ძალაში დატოვებს სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას რა შეეხება აქციას გიორგი მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა რომ მე არ ვაპირებ რაიმე იმ აქციაში მონაწილეობის მიღებას რომელიც დაკავშირებული იქნება ნაციონალურ მოძრაობასთან და მის აქტივისტებთან მაგრამ ეს არ არის მთავარი და არც ის არის გამონაკლისი რომ აქციაზე ვერ დამინახეთ თქვენ ძალიან იშვიათად დამინახავთ რუსთავიორის ეთერშიც იმიტომ რომ როგორც წესი ჩვენ ძალიან მე და ჩემი თანაგუნდელები პრაქტიკულად ძალიან იშვიათად ხვდებით ხოლმე რუსთავიორის ეთერში ისევე როგორც სამწუხაროდ ბოლო პერიოდის განმავლობაში იმედის პირველი არხის და მთელი რიგი სხვა ტელევიზიების ეთერებში რომელსაც აკონტროლებს ხელისუფლება მადლობა ღმერთს ეს არ ეხება თქვენს ტელევიზიას არ ეხება ტევ პირველს კავკასიას და ასე ვთქვათ ეს თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ მაგრამ ის რომ დღეს მე პირადად მე და ჩემი თანაგუნდელები პრაქტიკულად ისეთივე რეჟიმში ვმუშაობთ მედია სივრცეში გაშუქებასთან დაკავშირებით როგორშიც ვმუშაობდით სააკაშვილის რეჟიმის დროს ეს ნამდვილად დანამდვილებით შემიძლია გითხრათ როგორც დახურული იყო ჩვენთვის მთელი რიგი ეთერები რომელსაც აკონტროლებდა ხელისუფლება სააკაშვილის დროს ასევე პრაქტიკულად დახურულია მთელი რიგი ეთერები ჩემთვის და ჩემი თანაგუნდელებისთვის რომელსაც დღეს აკონტროლებს ხელისუფლება თუმცა ნინო ბურჯანაძის და შეეხება რუსთავიორს აი ეს რუსთავიორის საქმე ანუ მარტო ნაციონალური მოძრაობის ასე ვთქვათ თემაა? არა, რა თქმა უნდა, არა, გიორგი და მიუხედავად იმისა, რომ თუ ვინმე შეიძლება საქართველოსი პრეტენზია ჰქონდეს რუსთავიორის მიმართ, ნამდვილად ერთ-ერთი პირველი თუ არა, მეორე შეიძლება მე ვიყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ცილისწამება და ძალიან ბევრი უსამართლობა მივიღეთ მე და ჩემმა თანაგუნდელებმა, ჩემი ოჯახის წევრებმა რუსთავიორის ეთერის მხრიდან. ამის და მიუხედავად, მე არასოდეს არ ჩამithulia, რომ ჩემი გაბრაზების გამო, ან ვინმეს გაბრაზების გამო რუსთავიორის ეთერი, ან რომელიმე სხვა ტელევიზიის ეთერი უნდა დაიხუროს. ეს კატეგორიულად მიუღებელი გახლავთ რუსთავიორი არ არის ობიექტური ტელევიზია. რუსთავიორი ნამდვილად არის მიკერძოებული ტელევიზია და ის ახმოვანებს ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს, მაგრამ ისინი ამას არც მალავენ და ის რომ ისინი არიან მიკერძოებულნი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ რუსთავიორი უნდა დაიხუროს. იცით რა, მე გიორგი ძალიან კარგად მახსოვს ძალიან საინტერესოა სხვათაშორის ჩემი პოლიტიკური ბედი და განვითარება ჩემი პოლიტიკური ბიოგრაფიის, იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში მე მიწევდა ხოლმე ისეთი განცხადებების გაკეთება, რომელიც არ მოწონდა არც ოპოზიციას და არც ხელისუფლებას და ორივე მხრიდან ვიყავი ხოლმე დარტყმების ობიექტი. მე ძალიან კარგად მახსოვს, როგორ ვცდილობდი მე თავის დროზე, რომ ნაციონალურ მოძრაობას და ხელისუფლებას არ გამოეცხადებია ბოიკოტი იმედისათვის და მე ამას დამიდასტურებს ინგა გრიგოლიაც, ყველა ის ადამიანი, ვინც თქვათ იგივე გიორგი ახვლედიანის ხვები, ვინც თავის დროზე მუშაობდნენ იმედზე, იმიტომ რომ მე მიმაჩნდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ მაშინ გარკვეულწილად იმედი მიკერძოებული იყო, და მე როგორც ხელისუფლების წარმომადგენელს ხშირად რა თქმა უნდა არ მაწყობდა ის, რასაც იმედი ლაპარაკობდა, მე მესმოდა თავისუფალი მედიის ფასი და კატეგორიულად არასწორად მიმაჩნდა ის, რომ ნაციონალური მოძრაობა მაშინ უცხადებდა ბოიკოტს იმედს და იმედი პრაქტიკულად წინააღმდეგობას უწევდით მაშინდელ ხელისუფლებას გადაწყვეტილებების მიღებაში კონკრეტულად? არა, მე მინდა ვთქვა კი არა, ეს არის ფაქტი ელემენტარულად.
რატომა უნდა იმიტომ რომ უფრო კონკრეტულად გიორგი ფაქტი არსებობს არა ეს ყველა მიცის და არ ამგონია რომ ჩემ შემდეგ ლევან ბეჟაშვილია მან ეს თუ არ დაადასტურებს ყოველ შემთხვევაში უარყოს იმიტომ რომ მან ისევე როგორც ყველა ნაციონალურ მოძრაობაში ეს იცოდა და რაც მთავარია ეს იცოდნენ როგორც იმედში ასევე ოპოზიციის ყველა წარმომადგენელმა მაგრამ ამის ყველაზე ნათელი დადასტურება იყო ის რომ მე ვიყავი ის ადამიანი რომელმაც დახურული იმედი გავხსენი მე ვიყავი ის ადამიანი რომელმაც მიუხედავად გიგა ბოკერიას და მიხეილ სააკაშვილის და სხვების წინააღმდეგობისა მათ შორის იმ ადამიანებისა ვინც დღეს რუსთავი ორის აქციაზე არიან და ვინც რუსთავი ორს იცავს მიუხედავად ამ ადამიანების წინააღმდეგობისა მე კატეგორიულად დავსვი საკითხი რომ იმედი აუცილებლად უნდა გახსნილიყო და თქვენ შეგიძლიათ ამოიღოთ არქივიდან გიორგი ძალიან უცნაური პრესკონფერენცია რომელიც მე ჩავატარე პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის რანგში როდესაც ვერავინ ვერ გაიგო რეალურად ვინც საქმის კურსში არისო რა ხდებოდა რატო აცხადებს პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი გრაფიკს რომელსააძე შევა პროკურორი რომელსააძე გახსნის არქივს რომელსააძე ჩაირთვება იმედი მე ეს გავაკეთე იმიტომ რომ მე მქონდა კატეგორიული წინააღმდეგობა ხელისუფლების მხრიდან იმედის გახსნის და მე ისინი ამ ღია პრესკონფერენციით ვაიძულე რომ უკვე გამოცხადებული გრაფიკიდან უკან არ დაეხიათ და ერთ დღეში ამ პრესკონფერენციიდან ზუსტად 24 საათში იმედი გაიხსნა და მაუცხადლობა ეს მაშინ რა შედეგებიც მოყვა იმედის დარბევას ეს ჩვენ ვიხილეთ ამ წლების განმავლობაში საინტერესოა ახლა რა შედეგები მოყვება თუ კი რუსთავი ორი საწინააღმდეგო გადაწყვეტილება მიიღო უზენაესმა სასამართლომ აბსოლუტურად იგივე განვითარდება მოვლენები ქვეყანაში გიორგი იმიტომ რომ მე ეს რატომ მოვიყვანე ეს მაგალითი იცით მე მედიას ვიცავ იმის მიხედვით კი არა მე მედია მომწონს თუ არა ან დაუშვათ ეს მედია ავრცელებს ინფორმაციას იმ კუთხით რა კუთხითაც მე მომწონს თუ არა დიახ ჩემთვის რუსთავი ორის აქცია ამ აქცია კი არა უფრო სწორად დაცვა ამ შემთხვევაში ჩემი პირადი სურვილი კი არ არის და კომფორტი კი არ არის, მაგრამ მე ძალიან კარგად მესმის, რომ როგორც იმედის დახურვა, პრაქტიკულად დახურვა ქვია, რაც მოყვა მერე, შემდეგ მე დარბევას კი არ გულისხმობ, მე გულისხმობ შემდეგ უკვე, როდესაც მოხდა იმედის ესე ვთქვათ, ხელმძღვანელობის შეცვლა, იქ ჟურნალისტთა შემადგენლობის შეცვლა, პრაქტიკულად იმედი ხელში ჩაგდება, მე გარწმუნებთ ეს რომ არ მომხდარიყო, სააკაშვილის ხელისუფლება იმ ტრაგიკულ შეცდომებს, რომლებმაც დაქცევამდე მიიყვანა ქვეყანა არ დაუშვებდა, იმიტომ რომ იმედი იყო ის კრიტიკული თვალი, რომელიც შეიძლება არ მოგწონდა, ბევრი რამე შეიძლება მიუღებელი იყო, მაგრამ რომელიც იყო ძალიან მნიშვნელოვანი. დღესაც ზუსტად იგივე მომენტია, გარკვეულწილად რუსთავი ორს აქვს ის ფუნქცია, რომელიც არის რაღაცნაირად აი განგაშის ზარების შემომკრავი ხელისუფლებისათვის და თუ ხელისუფლება შეძლებს იმას, რომ ისევე როგორც ის აკონტროლებს იმედს, ისევე როგორც ის აკონტროლებს პირველ არხს, ისევე როგორც ის აკონტროლებს GDS და სხვა ტელევიზიებს, ასევე შეძლებს ის რუსთავი ორის გაკონტროლებას, მერე თქვენი ჯერიც მოვა გიორგი და სხვა ტელევიზიების გარწმუნებთ რომ ეს იქნება კატასტროფის მომტანი პირველი იბერია იყო პირველი ვინც დაარბია ხელისუფლებამ მაშინდელმა ხელისუფლებამ ნუ ახლა მეთოდები შეიცვალა ახლა არ დაგარბევენ ახლა დაუშვათ ან მე არ მინდა ხა რაღაცა ცოდის წინასწარმეტყველი ვიყო მაგრამ ან გააკოტრებენ ტელევიზიას ან ასე ვთქვათ სხვა მექანიზმებით ჩაიგდებენ ხელში მეთოდები შეიცვალა გიორგი და მე ვხედავ იმას რომ კონტროლის მედიის მომავალში გაკონტროლების პროცესი მიდის ანუ რა ქვია ამ პროცესს რა გინდათ რომ თქვათ ამ ერთმნიშვნელოვნად ის რომ საქართველოში დღეს მედია კონტროლირებადია რა თუნდა ამას ლაპარაკი როგორ ახლა როგორ ვერ მოახერხეთ მთელმა დემოკრატიულმა მოძრაობამ ნინო ბურჯანაძის ხელმძღვანელობით და სხვა იმ ლიდერებმა რომლებიც არიან ჩვენს პარტიაში რომ ერთხელ მაინც გაგვეკეთებინა ისეთი კომენტარი რომ იმედზე ყოფილიყავით და უშუალოდ მიწეული ან GDS-ზე ყოფილიყავი მიწეული როგორც ეს ხდებოდა ვთქვათ თუნდაც 2 და 3 წლის წინ აბსოლუტური უზურპირება ხდება გიორგი ხელისუფლების იცით რაშია საქმე მე არ ვიცი იცით ძალიან ხშირად მე ვლაპარაკობდი და ვაკეთებდი იმას რაც მიმაჩნდა რომ იყოს სწორი და ნამდვილად იყოს სწორი, მაგრამ ეს არ იყოს სწორი ჩემი პოლიტიკური კარიერისათვის და ჩემი რეიტინგებისათვის, რამაც შემდეგ მე პიროვნულად, ასე ვთქვათ, მე და ჩემი თანაგუნდელები ძალიან დაგვაზარალა. მაგრამ მე არ შემიძლია დღესაც იგივე არ უთხრა საზოგადოებას. მე ვიცი რომ საზოგადოებაში დღეს ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც ამბობს რომ იცი რა, აი ამოვიდა ყელში ეს რუსთავი ორი და სამართლიანად ამბობს ამას და არ მაინტერესებს რა მოხდება რუსთავი ორთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც ამბობს რომ ამოვიდა ყელში ამდენი პოლიტიკური პარტია
და ხშირ შემთხვევაში ისინი სამართლიანები არიან და ძალიანაც კარგი თუ ბიძინა ივანიშვილი და ამას მოაქვს ის შედეგები, რაც მივიღეთ ნაციონალური მოძრაობის მართველობის შედეგად. არიან დღეს ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ძალიანაც კარგი თუ ხდება ის, რაც ხდება საპატრიარქოსთან მიმართებაში, იმიტომ რომ ბევრი რამ არ მოგწონდა, ხო? ამბობენ ამას ადამიანები საპატრიარქოში და არ შეიძლება რომ ყველაფერი მოგწონდეს, არც საპატრიარქოში, არც არსად, იმიტომ რომ ეს მიწიერი სამყაროა, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ასე ვთქვათ, ეკლესია, ხო, ბუნებრივი აბსოლუტურად იდეალური ვერ იქნებოდა საპატრიარქო. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ძალიანაც კარგი რაც ხდება, მოდით გამოვიდეს ეს ყველაფერი გარეთ, დაინგრეს რაც დასანგრევი, აი როცა ინგრევა ყველაფერი, როცა ინგრევა თავისუფალი მედია, როცა ინგრევა დამოუკიდებელი პარლამენტი, როცა ინგრევა დამოუკიდებელი სასამართლო, როდესაც ინგრევა ან არის მცდელობა, რომ დაინგრეს მართლმადიდებლური ეკლესიის და საპატრიარქოს ავტორიტეტი. ეს კატასტროფის მომტანია. მე იმასაც გავახსენებ, ხა, არ გაგიკეთებიათ განცხადება და საინტერესოა, რას ფიქრობთ კონკრეტულად თქვენ ეკლესიის ირგვლივ მიმდინარე პროცესებზე? მე ეს კითხვა მინდოდა თქვენთვის დამესვა. ძალიან მძიმე პროცესებია, გიორგი, ეჭვიც არ მეპარება, რომ თქვენ ამ პროცესებს გვერდს არაულიდით და დასვამდით ამ კითხვებს. და მე ამას ვიხილავ საერთო კონტექსში, იმ საერთო კონტექსში, რომელზეც მე ეხლა საუბრობდი. მადლობა ღმერთს, რომ მისი უწმინდესობის ჯანმრთელობას ეხლა არაფერი არ ემუქრება და მან ამ სირთულეების და ამ უმძიმესი პროცესების მიუხედავად გადაიტანა ოპერაცია და ეხლა ჯანმრთელად არის. კიდევ ერთხელ ძალიან ათლად გამოჩნდა, მე არაერთგზის მითქვამს, რომ პატრიარქის სიცოცხლეს, ეს არ იყო რიტორიკული სიტყვები, აქვს მართლაც სასიცოცხლო მნიშვნელობა ჩვენი ყველისათვის, იმიტომ რომ მართლაც პატრიარქზე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული. მე ვხედავ ახლა იმას, რომ არის რეალური მცდელობა. მე არ ვიცი ახლა ეს როგორ მოხდა, რა იყო ამის, ასე ვთქვათ, საწყისი. ძალიან საეჭოა ეს ციანიდის ამბავი, იმიტომ რომ 21 საუკუნეში ახლა ციანიდის გარდა ბევრი სხვა საშუალებები არის, თაც ადამიანების მოწამვლა შეიძლება და ძალიან ხელოვნურს გავს ეს ყველაფერი, თუმცა ბუნებრივია მე ამაზე ერთნიშნულოვან დასკვნებს ვერ გავაკეთებ და იგივე საპატრიარქოს მოთხოვნაც არის, რომ დავოლოდოთ გამოძიებას, თუმცა მე არ ვიცი ახლა ამ გამოძიებას და ამ ხელისუფლებას არაფერი ბოლომდე არ მიუყვანია და არაფერი არ გამოუძიებია და ამ საქმეს რატომ გამოიძიებენ, როცა ასე შეშინებული არიან წყევლაკრულით პროკურორები, ეს ცალკე თემა გახლავთ. მაგრამ ის, რომ ძალიან სერიოზულმა ძალებმა სცადეს მაქსიმალურად გამოეყენებიათ საპატრიარქოს გარშემო ატეხილი აჟიოტაჟი და სცადეს, რომ ამ მოვლენით პრაქტიკულად დაენგრიათ საპატრიარქო და მართლმადიდებლური ეკლესია, ამას მე აშკარად ვხედავ. და ვხედავ იმას, რომ საქართველოში არის ძალები, საქართველოშიც და საქართველოს ფარგლებს გარეთაც, რომლისთვისაც ძალიან მიუღებელია ავტორიტეტი ქვეყანაში. ანუ ავტორიტეტების წინააღმდეგ ბრძოლა მიდის. კონკრეტულად ვის გულისხმობთ? ეს დაიწყო წინა ხელისუფლების. თქვენ ძალიან ზოგადად ამბობთ. არა, მე ამწუში არავის არ გულისხმობ, გიორგი. რა თქმა უნდა, კონკრეტულად რომელი ძალა შეიძლება ეს იყოს? ვერ გეტყვით, ეს არის, ეს შეიძლება იყოს ის ძალა, რომელსაც და ეს იქნება ის ძალა, რომელსაც თავისი ინტერესები აქვს საქართველოსთან მიმართებაში და რომელსაც ამ ინტერესების განხორციელებაში ხელს უშლის მართლმადიდებლური ეკლესიის და პატრიარქის ავტორიტეტი. თქვენთვის უცხო ხო არ არის, გიორგი, ის ამბავი, რომ თუნდაც ის კვლევები, რომელიც პრაქტიკულად ყველაფერში ტყუოდა, მაგრამ ერთადერთი, რაშიც ნამდვილად არავის ეჭვი არ გვეპარებოდა, როდესაც სახელდებოდა ყველაზე მაღალი ავტორიტეტის მქონე ინსტიტუტად, სწორედ რომ საპატრიარქო მართლმადიდებლური ეკლესია და მისი უწმინდესობა, ეს კვლევები ძალიან ბევრ ადამიანს და ძალიან ბევრ ძალას რომ უშლიდა ნერვებს. მე მგონი ეს თქვენთვის და ჩვენი საზოგადოებისთვის ნამდვილად არის. თავმჯდომარე ირაკლი კოპახიძე ამ წუთებში მართავს ბრიფინგს, რომელსაც პირდაპირ ეს შევთავაზეთ მაყურებელს, ასე რომ მოусმინოთ და მე დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. დაუბრუნდები ჩვენი გადაცემის სტუმარს ნინო ბურჯანაძეს. ქალბატონ ნინო, თქვენ ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარე ხართ, ახლანდელ პარლამენტის თავმჯდომარეს უსმენდით, რომელმაც გააკეთა განცხადებები საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით. მან ახსენა, რომ დახვეწილი საპარლამენტო სისტემის ჩამოყალიბებაზე მუშაობენ, ასევე პროპორციულ სისტემაზე და ასევე პრეზიდენტის როლზე. ფაქტობრივად მე ასეთი შთაბეჭდილება დამჩა, რომ მან დაანონსა, რომ ეს ცვლილებები მოსალოდნელია მოხდეს, რადგანაც ქართული ოცნების უმრავლესობას, ასე ვთქვათ, მიზანშეწონილად მიაჩნია. თქვენი კომენტარი ამასთან დაკავშირებით?
ხაჯერტი გიორგი ჩვენ არაფერი ახალი არ მოგვისმენია, საერთოდ ისე მეღიმება ხოლმე, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარეც, სხვა მაღალი თანამდებობის პირებიც, ან რიგითი დეპუტატებიც ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ეს პირველი შემთხვევაა საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში, როდესაც ასეთი ღია კომისია, როცა ასეთი ჩართულობა არა, ბატონებო, უკაცრავად. Იყო გაცილებით უფრო ღია კომისიები, მათ შორის საკონსტიტუციო კომისია მაქვს მემხედველობაში, იყო გაცილებით უფრო ეფექტური საკონსტიტუციო კომისიები, რომელსაც მოყვა გაცილებით უფრო ეფექტური საკონსტიტუციო ცვლილებების და კონსტიტუციის მიღება, თუნდაც 1995 წლის კონსტიტუცია, რომელიც ნამდვილად გაცილებით უფრო დაბალანსებული იყო და მე ყოველთვის მომხრე ვიყავი სწორედ 95 წლის მოდელის კონსტიტუციის მცირე კორექტირებით შენარჩუნების და არა იმ, ასე ვთქვათ, ვითარების, რომელიც ახლა არის. კომისია ღია არ არის, მე მინდა ეს ბატონი ირაკლი კობახიძეს უთხრა და მან ეს ძალიან კარგად იცის, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც ქართულ ოცნებას სჭირდებოდა ყველა პოლიტიკური პარტია, რომელსაც მართლა თითო წევრი ყავდა მხოლოდ და 1%-ზე ნაკლები ჰქონდა აღებული არჩევნებზე, ჩართო საარჩევნო პროცესებში, იმიტომ რომ ადვილად ევაჭრათ პარტიებთან. მაშინ, როდესაც კომისია შეიქმნა, მან თუნდაც, ასე ვთქვათ, ბლოკებიდან გამომდინარე არ მისცა პარტია იმისი საშუალება, ჩვენ მაგალითად არჩევნებიდან გამომდინარე უნდა ყოლოდ ორი წარმომადგენელი კომისიაში, მაგრამ მოგვეცა მხოლოდ და მხოლოდ ერთი წარმომადგენლის ყოლის შესაძლებლობა. ასე რომ ამ მანიპულირებებზე ხა ნუ ვილაპარაკებთ და თავს ნუ მოიწონებს ეს ხელისუფლება იმით, რომ რამე უფრო გამჭირვალე, უფრო ღია, უფრო ჩართული პროცესია. არა, სამწუხაროდ მოლოდინი იმისა, რომ ეს ხელისუფლება რამეს უკეთ გააკეთებდა, ვიდრე ნებისმიერი წინა ხელისუფლება აკეთებდა, ეს მოლოდინი ნამდვილად ვერ გამართლდა. ერთი შეიძლება ითქვას, რომ ნაკლებად მავნებლები და ნაკლებად ბოროტები არიან ამ ხელისუფლების წარმომადგენლები, ვიდრე ეს იყო ნაციონალური მოძრაობა, ნამდვილად ეს შეიძლება ითქვას, მაგრამ ეს ნამდვილად არ არის საკმარისი. რაც შეეხება იმას, რაზეც ლაპარაკი იყო პარლამენტის თავმჯდომარის ბრიფინგში, ერთმნიშვნელოვნად შემიძლია გითხრათ, გიორგი, ეს არის აბსოლუტურად ხელისუფლების უზურპაციის მცდელობა ქართული ოცნების და კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის მხრიდან. ბიძინა ივანიშვილმა მოახერხა ის, რომ პრაქტიკულად აღარც პარლამენტი, აღარც მთავრობა, რამდენადაც ჩვენთვის ახლა გახდა ცნობილი, უზენაესმა სასამართლომ უკვე მიიღო გადაწყვეტილება და პირდაპირ ეთერში ვთავთ რამდენიმე წუთში ჩვენს კორესპონდენტს, რომელიც სწორედ ამ გადაწყვეტილების შესახებ მოგვაწვის ინფორმაციას, ის იქ იმყოფება ამ წუთებში და ერთი შეკითხვა მაქვს თქვენ თან, მანამ ვიდრე ჩართვას შემოგთავაზებენ, როგორ აფასებთ გადაწყვეტილებას, რომელიც ჩემთვის გახდა ცნობილი, რომ ქიბარ ხალვას მიაკუთვნეს რუსთავი ორი? აუ, ძე ხა ვერ გეტყვით ახლა გიორგი, რომ ძალიან გამიყურდა ეს გადაწყვეტილება. მე ძალიან კარგად ვიცი რა მექანიზმები ამუშავა ამ ხელისუფლებამ, ვის რას თავაზობდა, რომელ მოსამართლეს რას ეუბნებოდა, რომელ მოსამართლის ოჯახის წევრს რას ეუბნებოდა, რას პირდებოდა, რითი აშანტაჟებდა და ასე შემდეგ. ეს არ არის სამართლიანობის აღდგენა. ამ ხელისუფლებას, რომ 26 მაისი გამოეძიებია, გიორგი, და 26 მაისის მონაწილეებისათვის მიშა სააკაშვილის მიერ წართმეული მანქანები, ტელევიზიაზე კი არ ვლაპარაკობ, მანქანები 26 მაისის აქციაზე, რომ მანქანები წაგვართვეს, ის ავტომობილები მაინც დაებრუნებინა იმ ხალხისათვის, ვინც ციხეში ლამის ცემით მოკლეს, შეურაცხყოფა მიაყენეს და დღესაც ეს ადამიანები ამ ხელისუფლების მიერ მიფურთხებულები არიან, იმიტომ რომ არც მოუკითხია ამ ადამიანების ბედი დღევანდელ ხელისუფლებას და ნასამართლობას კი არ მოუხსნია. აი ის მანქანები წართმეული ჯართი პრაქტიკულად დღეს უკვე, ეს ჯართი მაინც რო დაებრუნებინა დღევანდელ ხელისუფლებას ჩვენი პარტიისათვის, მე ვიფიქრებდი, რომ სამართლიანობის აღდგენის ელემენტებია. რომელ სამართლიანობის აღდგენაზე მე ვლაპარაკებ? კორესპონდენტს ქალბატონ ნინო, სანდრო გამსახურდება, ერთვება პირდაპირ ეთერში და ის გაგვაცნობს უფრო დეტალურად დღევანდელი გადაწყვეტილების შესახებ. სანდრო, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხარ, რა გახდა შენთვის ცნობილი რუსთავი ორის საქმეზე? გიორგი, სულ რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი, რომ უზენაეს სასამართლოს 9 მოსამართლისგან შემდგარმა კოლეგიამ მიიღო საბოლოო გადაწყვეტილება რუსთავი ორის საქმესთან დაკავშირებით. როგორც ჩვენთვის ცნობილი გახდა, უზენაესმა სასამართლომ დატოვა წინა ორი ინსტანციის გადაწყვეტილება ძალაში და შესაბამისად რუსთავი ორი მიაკუთვნა ისევ ქიბარ ხალვას. ჩვენს გვერდით იმყოფება ახლა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი გოგაონიანი, სწორედ მასთან ერთად გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. მოგესალმებით ბატონო გოგა, როგორ შეაფასებდით პირველ რიგში უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებას? დღეს ბიძინა ივანიშვილმა საკუთარ თავს გამოუტანა განაჩენი. დღეს ბიძინა ივანიშვილმა ხელთათმანი ესროლა ქართულ საზოგადოებას, ქართულ დემოკრატიას, ქართულ თავისუფალ სიტყვას. დარწმუნებული ვარ, რომ
ბიძინა ივანიშვილი მიიღებს საკადრის პასუხს ამ ყველაფერზე და ეს ამბავი დასრულდება ხელისუფლების ცვლილებით. იმ ხელისუფლების, რომელმაც შეეცადა ჩვენი ქვეყანა დაებრუნებინა უკან და ჩვენ ქვეყანაში გამეფებულიყო საბოლოოდ კლასიკური დიქტატურა. ეს დღე დაიმახსოვროს ყველამ. ეს დღე არის დღე, როდესაც იწყება არალეგიტიმური ხელისუფლების დემონტაჟი. ჩვენ აუცილებლად მივაღწევთ რიგარეში არჩევნებს და ჩვენ აუცილებლად მოვაშორებთ ამ კვაზი ხელისუფლებას, ბიზნა ივანიშვილის ხელის ბიჭებს ხელისუფლებიდან. თქვენი სამოქმედო გეგმა რა იქნება მომავალში? როგორ აპირებთ მოქმედებს? აბსოლუტურად ყველა ხერხი იქნება გამოყენებული არალეგიტიმური ხელისუფლების წინააღმდეგ. და ბატონო გოგო, თქვენ მზადდებით იურისტი, შესაბამისად როგ გითხრათ, როგორ შეიძლება სამართლებრივად ამ დავის გაგრძელება, იმიტომ რომ უზენაესი სასამართლო საქართველოში არის ბოლო ინსტანცია. იურისტობას აქვს იმ ქვეყანაში ფასი, იურისტობას აქვს იმ ქვეყანაში აზრი, სადაც არსებობს სასამართლო. ჟურნალისტობას აქვს იმ ქვეყანაში ფასი, სადაც არსებობს თავისუფალი სიტყვა. როდესაც ხელისუფლება კლავს დემოკრატიის პრინციპებს, საზოგადოებას ეძლევა სხვა ქმედებების განხორციელების საშუალება. ეს წერია საქართველოს კონსტიტუციაში, ეს წერია საერთაშორისო ხელშეკრულებებში. სამოქალაქო დაუმორჩილებლობა არის პროტესტის ის ფორმა, რომელსაც აღწევს ხელისუფლება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მოუსპო ადამიანებს საკუთარი აზრის გამოხატვის შესაძლებლობა. ეს არის დღევანდელი დღე, ეს არის ჩვენი საქართველო, სადაც ეს მოხდა. ამიტომ პასუხიც დარწმუნებული ვარ იქნება შესაბამისად. მადლობა. ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა გოგაუნიანი. მე შეგახსენებთ, რომ სულ რამდენიმე წუთის წინ გახდა უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება ჩვენთვის ცნობილი, როგორც გაირკვა უზენაესმა სასამართლომ ტელეკომპანია რუსთავი 2 დაუტოვა მფლობელობაში კიბერხალვაში. მადლობა, ეს იყო სანდრო გამსახურდია და პირდაპირ ჩართვა უზენაესი სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიიდან. ამ წუთებში ჩვენ შევიტყვეთ, რომ უზენაესმა სასამართლომ რუსთავი 2 მიაკუთვნა კიბერხალვაში. ისევ დაუბრუნდები ქალბატონ ნინო ბურჯანაძეს და ბოლო შეფასება ქალბატონ ნინო. თქვენი იმისა, რაც მოისმინეთ სწორედ ახლა ჩვენს ეთერში. არა, რაც მოვისმინე მე სასამართლო გადაწყვეტასთან დაკავშირებით, გიორგი, მოგახსენეთ ის, რომ საერთოდ ბატონიონიანი და ნაციონალური მოძრაობა ხმის ამოღებას ბედავს. ეს სწორედ ბიძინა ივანიშვილის დამსახურებაა, იმიტომ რომ ეხლა გაახსენდა ონიანს, რომ ადვოკატობას ფასი იმ ქვეყანაში აქვს, სადაც სასამართლო არსებობს და ნაციონალური მოძრაობის დროს სასამართლო არსებობდა ხელისუფლებაში, როდესაც თუნდაც 26 მაისის მონაწილეები მართლა ყოველგვარალის გარეშე სასიკვდილო განაჩენით მიიყვანეს ლამის, ნუ ახლა უბრალოდ სიკვდილი დასჯა არისო, თორემ სხვა არაფერი დაკლებიათ ამ ადამიანებს, ხო? აღარ ულაპარაკობ ამაზე. ის, რომ ნაციონალური მოძრაობა არსებობს, ის, რომ ნაციონალური მოძრაობა არამარტო ბოგინობს, არამედ დღეს ნაციონალური მოძრაობა რეალურად ორი ფრაქციით არის წარმოდგენილი პარლამენტში და დემოკრატიული მოძრაობა პარლამენტს გარეთ არის დარჩენილი. ეს არის პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის დანაშაული და პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის ბრალეულობა. ის, რომ ნაციონალური მოძრაობა ბედავდა 4 წლის განმავლობაში მორალის კითხვას და მთავარ პოლიტიკურ ძალად იყო გამოცხადებული თავად ბიძინა ივანიშვილის მიერ, ეს სწორედ აწყობდა ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას, რომ აი ამ დაპირისპირების ფონზე, ხო, ადამიანებს აღარა აქვთ უკვე ამდენი შიმშილის გაჭირვების და ამდენი უბედურების შემდეგ კიდევ იმის ფიქრის თავი, რომ ჭადრაკის დაფასავი დააწყონ სულები და ერთი სულის მერე მეორე და მესამე გათვალონ და დაიჯერეს ადამიანებმა, რომ არიქა თუ ეხლა ქართულ ოცნებას არ აირჩევდნენ საკონსტიტუციო უმრავლესობით, მართლა ნაციონალური მოძრაობა მოდიოდა ხელისუფლებაში და ძალიან სამწუხაროა, რომ ასე გაბრიყდა ჩვენი საზოგადოება, რის, ასე ვთქვათ, შედეგებსაც ჩვენ უკვე ვიმკით და ძალიან მძიმედ შემოგვიტრიალდება ეს ყველაფერი ქართულ საზოგადოებას. მაგრამ მე ერთი რამე მინდა გითხრათ, გიორგი, როგორ ზუსტად ვიცოდი, რომ ძალიან ცუდა დაამთავრებდა შევარნაძის ხელისუფლება და მე გავაფრთხილე ედუარდ შევარნაძე და სამდე მართალი ვარ ქვეყნის, ხალხის, ერის, ჩემი სინდისის და თავად შევარნაძის წინაშე. მე გავაფრთხილე ის, რომ მისი ხელისუფლება ძალიან ცუდად დამთავრდებოდა. ასევე ყველაფერი გავაკეთე მე იმისათვის, რომ ნაციონალურ მოძრაობას არ ჩაედინა ის დანაშაულები, რა დანაშაულებსაც ჩადიოდა და ასევე ვაფრთხილებდი ყველას, თორემ მოდის თქვენს ეთერში შემდეგ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და უბრალოდ კითხეთ, რა სიტყვის, ვაფრთხილებდი ნაციონალურ მოძრაობას და მიხეილ სააკაშვილს, რით დამთავრდებოდა ის უმსგავსობები და აბსოლუტურად მიუღებელი ქცევები, როგორც იქცეოდნენ და ასევე ვაფრთხილებ დღევანდელ ხელისუფლებას, უბრალოდ სამწუხაროა, რომ ქვეყანა ვერ დაალაგდება. მე ვხედავ, რომ ქვეყანა უმძიმეს კრიზისში შედის. ისე ბატონ ნუკრიკანთარიასაც კითხეთ, რა გახდა? თუ ასეთი სამართლიანია ქართული ოცნება, ბატონ ნუკრი, თუ ასე გაწუხებდათ კიბერხალვაშის ქონების ბედი?
რა გახდა იმ საწყალი ადამიანებისათვის 26 მაის მონაწილეებისათვის იმ მანქანების დაბრუნება თქვენი ხელისუფლების მხრიდან რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ წაართვა და ამ ადამიანების სისხლზე რომ მოხვედით ბატონ უკრი თქვენ ხომ ძალიან კარგად იცით და თქვენი ხელისუფლება ხა მე ბატონ უკრის პიროვნულად კი არ ესე ვთქვათ ვერჩი ამ შემთხვევაში მაგრამ ის როგორც ქართული ოცნების წარმომადგენელი ამ შემთხვევაში ალბათ შეძლებს ამ კითხვაზე პასუხის გაცემას რა გახდა ჩვენს მიმართ სამართლიანობის აღდგენა ჩვენ ხო არაფერს არ ვითხოვდით ჩვენ არც თანამდებობები მოგვითხოვია არც ფული მოგვითხოვია არც არაფერ ჩვენ მოვითხოვეთ მხოლოდ სამართლიანობის აღდგენა მე მოვითხოვე ის ჩემს თანაგუნდელებთან ერთად რომ გამწარებული ჩემი თანაგუნდელები როდესაც პროკურატურაში მიდიოდნენ უკვე ამ ხელისუფლების დროს არ დახვედროდათ პროკურატურაში ის პროკურორები რომლებმაც მათ განაჩენი გამოუტანეს მე ვითხოვდი იმას რომ ადამიანები ჩვენ ერთ-ერთი 26 მაისის მონაწილე რამდენიმე დღის წინ გარდაცვლილა მე სამწუხაროდ აქ არ ვიყავი ვერც გავიგე იცით რამდენი ადამიანია გარდაცვლილი მათ შორის ჩემი უახლოესი ნათესავი სისხლი და ხორცი რომელიც წავიდა ამ ქვეყნიდან ძალიან გულდაც უფრო გულდაწყვეტილი ბიძინა ივანიშვილზე და ამ ხელისუფლებაზე ვიდრე სააკაშვილზე იმიტომ რომ სააკაშვილს ჩვენ ვებრძოდით სააკაშვილის ჩვენ ტრები ვიყავით პრაქტიკულად და მისგან ტრობა არ გვიკვირდა მაგრამ როცა ეს ხელისუფლება მოვიდა ჩვენ მქონდა იმისი იმედიც და მორალური უფლებაც რომ მოგვეთხოვა რომ ამ ხელისუფლებას სწორედ სამართლიანობა აღედგინა სწორედ ნაციონალური მოძრაობა დაესაჯა, სწორედ მკვლელები დაესაჯა და არა ეკეთებია ის, რასაც ახლა აკეთებს, როდესაც ვითომ სამართლიანობის აღდგენის ნიშით ცდილობს, რომ მედია, პარლამენტი, პრეზიდენტი და ახლა უკვე საპატრიარქოც ლამის არ ვიცი, ბოლომდე ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ ფაქტია, რომ ცდილობა იმისა, რომ ყველაფერი გაკონტროლდეს, სახეზე გახლავთ. ეს არის ძალიან სამწუხარო და ძალიან ცუდად დამთავრდება ეს ყველაფერი, მაგრამ ნუ რას ვიზამთ ახლა, როგორ ჩანს ამის გადატანაც მოგვიწევს. მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ეს იყო ნინო ბურჯანაძე, რომელიც ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა.